ვერ გადაურჩით მარტის ხარტეხის დავრჩით კინვის და სუსხის ამარა ენძელა ჩემი სულის ნატეხი მოუსვენარმა თოვლმა დაფარა იღვიძებს მარტი თვალთა თანხულით აპრილის დღე ხვდება უმწვანოდ ბარში მივდივარ თას გაზაფხული ხურჯინით უნდა მოუტანო გაზაფხულის ბანაშვილი არაფერი ხდებოდა არაფერი ხდებოდა ცა რუბლებში მიხმობდა ქარის ღია საბანი სულთ მოგძავი ზამთარი ქარაფებში კვდებოდა გოგოს კლავზე ესვენა მკვდარი იასამანი ეს ხელი არ მოკლავდა ეს მკლავი არ მოკლავდა ეს მკლავები ვიცანი ვარდის ია საბანეთ გოგო ვარდსაც მოგავდა ეკალიანს მოგავდა გოგოს კლავზე ესვენა მკვდარი იასამანი რუსთაველის პროსპექტზე ხალხი ზვამი დიოდა ხალხი ზვამი დიოდა წყნარი მზიან სავალით აღდაცების ხალისის სახლი სხვამი დიოდა გოგოს კლავზე ესვენა მკვდარი იასამანი ასე ცივს და მდუმარეს თან დაზაფხულს თანაც მშვიდს ვიღაც ცივი მართავდა ვიღაც ჩია შამანი რუსთაველზე უმზერდი გაზაფხულის ბანაშვილს გოგოს კლავზე ესვენა მკვდარი იასამანი ეს რა სიზმარე ნახე წუხელის შენგი დაწერდი თეთრი რაშებით ქვასადირებდა შენი წუხილი გრთოდმენ ვარსკვლავნი მოკაშკაშენი ცხადში მიამას ვიზამდი როგორ მერე ხომ ბევრი უნდა მენანა შენ კი სულელი ყოფილხარ გოგო რატომ ტივილით შეზარ ქვეყანა მოწვე განხადე ჩემი დაწერის რა და მატკივე უფრო იარა მერე რა თუ მოგიდაცებდი სიზმარე იყო ცხადი კი არა დიდი მადლობა